Rusma okupantemma sopel azvshi kartveli jurnalistebi daakaves. Dakavebulia telekompania TV3-is gadamghebi jgupi. Jurnalisti Bela Zakaidze, operatori Vaho Lekiashvili da telekompaniis teknikuri tanamshromeli Mikhail Mikhoevi. TV3-is tsnobit gadamghebi jgupi sopel azvshi sazghuris gadmoçevis faktis gasashukeblat iqo chasuli. Shinagan sakmeta saministros informatsiit, Rusi okupantebis mier kartveli jurnalistebis dakavebis shesakheb Evrokavshiris sadamkvirveblo misia ukve informirebulia. Uqebashi atsxa რომ მისიას ინფორმაცია ცხელი ხაზის საშუალებით მიეწოდა. Უკვე რამდენიმე თვეა მავთულ ხლართებს მიღმა სოფელ აძვის წმინდა გიორგის ეკლესიაც არის მოქცეული. აძვის მცხოვრებლები აღდგომის დღეებში ტაძარში შესვლას ითხოვენ. გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია სოფლის მაცხოვრებლებს შეხვდა და ხელისუფლებას დახმარებას თხოვა. მოვენახულეთ წმინდა გიორგის ტაძარი, რომელიც არის მოქცეული საზღვრო დღეს სასაზღვრო ზოლს იქით და აღდგომის დღესასწაულის და წმინდა გიორგობის დღესასწაულის მოლოდინში რაღა თქმა უნდა სოფელის წუხილი მატულობს რაღაცნაირად თავრობა უნდა გამონახოს საშუალებანი რომ მოილაპარაკოს მეორე მხარესთან რომ ტაძარში და სასაფლაოზე მოსახლეობისთვის მისვლა იყოს ნება დართული საოკუპაციო ხასთან ადამიანის გადაცების გახშირებულ ფაქტებს საქართველოს პრეზიდენტი გამოეხმაურა. გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ საერთაშორისო დანაშაული მოხდა. ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებები ირღვევა და საქართველოს ხელისუფლება რუსეთის ამ ქმედებების გასაპროტესტებლად ყველა საერთაშორისო ტრიბუნას გამოიყენებს. ის ადამიანები, ვინც გეგმავენ მართლმხარეთების გავლებას, აი სწორედ ამისთვის გეგმავენ, რომ ადამიანებს შეუქმნან პრობლემები. კონკრეტულ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ თავიანთი სრულიად ბუნებრივი სურვილი, რომ მივიდნენ თავისი წინაპრების საფლავებთან, მივიდნენ ეკლესიაში, გაგვაჩნია ერთი მექანიზმი და ამ მექანიზმს არ ვივიწყებთ და ყოველთვის ძალიან აქტიურად ვიყენებთ. ეს არის მსოფლიო თანამეგობრობის ყველა ფორუმზე ამ საკითხის წამოწევა. და ამ საკითხის წამოწევა სწორედ აი ასე, აი ამ აქცენტით, რომ ეს არის სრულიად უკანონო მცდელობა რუსეთის ფედერაციისა, რომ ხელი შეუშალოს ერთა შორის მშვიდობიან მოგვარებას პრობლემებისა და კონფლიქტის. ეს არის სტრატეგია მიმართული კონფლიქტის მოგვარების წინააღმდეგ, რაც თავის მხრივ არის როგორც ეუთოს, ასევე გაეროს სულისკვეთების და დეკლარაციების წინააღმდეგ მიმართული პირდაპირ საერთაშორისო დანაშაული. აი ეს არის რეალობა, სამწუხაროდ ჩვენ ყველა ეს უნდა მოვითმინოთ, გადავიტანოთ და ერთად მივიდეთ იმ რეალობამდე, როდესაც როგორც გერმანიაში და ბერლინში დაინგრა ბეტონის კედელი, აი ეს კედლები იქნება და ეს მართლმხარეთები იქნება დანგრეული და ჩვენ აღვადგენ ჩვენ ერთად თანაცხოვრებას.